რაღაც უნდა ვისაუბროთ ამომრჩევლის აქტიურობაზე. ჩვენ საინტერესო სტატისტიკა თქვა ამის დასაწყისში, რომ ქედის რაიონში, მაგალითად, ქედის რაიონი იყო ყველაზე აქტიური 65%-ზე მეტი მივიდა არჩევნებზე ქედის რაიონში. ხოლო ყველაზე პასიური და ყველაზე ცოტა ამომრჩეველი მივიდა მარნეულში, ეს იყო სადღაც 37%-ზე ცოტა უნდა მეტი და ნახოთ. საინტერესო რა განწყობები აქვს მოსახლეობას. სამოქალაქო აქტივისტი და ჟურნალისტი კამილა მამედოვა გვეტყვის ამ ყველაფრის შესახებ, რატომ იყო მაგალითად ყოველთვის გამორჩეულად აქტიური და ყოველთვის გამორჩეულად დიდი შედეგის დამდები ბარნეული წევანდერ საპრეზიდენტო არჩევნებში ესეთი პასიური. ქალბატონი კამილა უკვეს ხაზე ყავს, მოგესალმებით. საღამო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ კამილა, რომ მოახერხეთ და ჩვენი გაცემის სტუმარი ხართ. პირველ მშვიდობისა, მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ქალბატონო კამილა, ჩვენ გვახსენეთ შესავალში, რომ ბარნეული ყოველთვის გამორჩეოდა აქტიურობით, ყოველთვის იყო გამოცხადებული, ყოველთვის როდესაც ცხადდებოდა არჩევნების შედეგები, ამ ბარნეულში იყო საკმაოდ ამორჩეულების აქტიურობა. რატომ გახდა საპრეზიდენტო არჩევნები ესეთი მათთვის უინტერესო და რატომ იყო ესეთი დაბალი აქტიურობა? და არის თუ არა ეს საგანგაშო ზოგადად? ალბათ უფრო ახლა რეალური აქტიურობის მაჩვენებელი ვანახეთ ჩვენ საზოგადოებას და იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც დღეს არის და ალბათ ჩვენ აღარ გვეშინია ხმის ამოღება. დიახ. და საკუთარი პოზიციის დაფიქსირების აღარ გვეშინია, იმიტომ რომ ნამდვილად ასეა ყველაზე მტკივნეული ეთნიკურ აზერბაიჯანელებისთვის პერიოდისთვის, რომელიც გამსახურდიას უკავშირდება, მაშინაც კი მხარი დაუჭირა ეთნიკურ აზერბაიჯანელებს. სხვათა შორის, ქალბატონო კამილა, ამბობდნენ, ყოველთვის იყო ესეთი განცდა საქართველოს საარჩევნო გარემოში, რომ მარნეული, ახალქალაქი, ახალციხე ყოველთვის იყო ხელისუფლების მხარდამჭერი რეგიონები. რა და ამ ეტაპისთვის როგორ ხედავთ თქვენ, იყო თუ არა მაგალითად ხელისუფლებისკენ უფრო გადახრილი მარნეულის საარჩევნო ოლქი, თუ სხვა შედეგი მივიღეთ? სხვა შედეგი მივიღეთ ჯერ კიდე 2016 წელს, თუ გახსოვთ, მარნეულში იყო ძალიან გახმაურებული კვების როლის სოფელ კიზლაჯილოში 42 უბანზე, როდესაც მოსახლეობა, ანუ ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელმა მოუგო არჩევნები ქართული ოცნების კანდიდატს, მაჟორიტარ დეპუტატს. მაშინ უკვე აი დადგა ის დრო, როდესაც მოსახლეობამ გადაწყვეტილება მიიღო და ანახა საკუთარი არჩევანი, რაც არ მოელოდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი როგორც ტრადიციულად ხდება, ნუ ეთნიკურ უმცირესობასთან მუშაობა არ არის საჭირო, ეთნიკურ უმცირესობები ისედაც არიან ძალიან, ანუ ხარს უჭერენ ყოველთვის სახელისუფლებო კანდიდატს და ზოგადად ხელისუფლებას, იმიტომ რომ არის რაღაც შიშის ფაქტორი მათში, მათ რაღაც ის ეშინიათ რომ გააგდებენ, ეშინიათ რომ რაღაც პრეტენზიები თქვენ საჯარო სამსახურში დასაქმებულ ადამიანებზე საუბრობ ალბათ. და პლუს კიდე ყოველთვის იყო ადმინისტრაციული რესურსი გამოყენებული და ამიტომ ყოველთვის სახელისუფლებო მხარე იყო პლუსებში. მარნეულში სამამე ზურაბიშვილმა მოიგო არჩევნები, ზოგადად მოიგო, 87% მიიღო, ვაშაძემ 35 და მაგრამ მაგალითად ანუ რაიონულ ცენტრში მარნეულში ზურაბიშვილმა წააგო არჩევნები და მხოლოდ სოფლების შედეგებზე აიღო ხმები, სოფლებზე სადაც უფრო მეტად არის გამოყენებული ყოველთვის ადმინისტრაციული რესურსი, სადაც არც ისე ბევრი დამკვირვებელია და ისინი მათ შეუძლიათ რომ მაგალითად გააყალბონ არჩევნები. ან მოსახლეობას არ აქვს სათანადო ინფორმაცია, იმიტომ რომ იცით რომ ჩვენთან დღემდე არის, მიუხედავად იმისა რომ კარგი პროგრესი გვაქვს, მაგრამ ქართული ენის ცოდნა, სახელმწიფო ენის ცოდნა არის ძალიან დაბალ დონეზე და იქ ჯერ კიდე აი ის სტერიოტიპი კიდეც ცოცხლობს, რომ მოსახლეობა უნდა მხარი დაუჭიროს. დიახ, ქალბატონ კამილა, საინტერესოა თქვენ თქვით ქართული ენის ცოდნის პრობლემის შესახებ და ზოგადად ვიცი წინასაარჩევნოდ პოლიტიკური კონკრეტული მესიჯები, გზავნილები, რომლებიც თქვა პოლიტიკოსების მხრიდან უშუალოდ ამომრჩეველზე მიდიოდა, თქვენი აზრით ამ შემთხვევაში რა გზავნილები ჰქონდათ მარნეულის მკვიდრთათვის, რამდენად იყო ეს გზავნილები მათთვის გასაგები, რა თქმა უნდა, და ზოგადად არჩევნებზე მათი წასვლის მოტივაცია რა წარმოადგენდა? ამის შესახებაც რომ გითხრათ, ჩვენ როგორც ვთქვით, თქვენ მაგ რეგიონში, კონკრეტულ რეგიონში იცით, როგორია მოსახლეობის ზოგადი განწყობა?
მესიჯები არც ისეთი კონკრეტულია, ის რაც ხდება ზოგადად საქართველოში, მარნეული ყოველთვის ეთნიკური უმცირესობები დასახლებული რეგიონი ყოველთვის გარიყულია, იმიტომ რომ ისინი არ უყურებენ ცენტრალურ არხებს, იმიტომ რომ საკუთარ თავს ვერ ხედავენ, ენა არ ესმით და ის ზოგადად ის ჩარჩო, რომელშიც მიმდინარეობს ეს პოლიტიკური პოლემიკა, ხო? ანუ სამწუხაროდ არ არიან ჩართულნი და არც არავინ არ ცდილობს რომ ჩართულ. ზოგადად საქართველოში სახელმწიფოს არ აქვს ეთნიკური უმცირესობების მიმართ რაღაც შემუშავებული რაღაც პოლიტიკა, ხო? ეთნიკური უმცირესობების ჩართულობაზე, ინტეგრაციაზე, დასაქმებაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ყველა პროცესი მე მაგალითად ამ აქტიურობას, ახალი თაობის აქტიურობას, ქართული ენის შესწავლის ამ სურვილს ვუკავშირებ უფრო არასამთავრობო სექტორის და საერთაშორისო ორგანიზაციის მხარდაჭერას და არა სახელმწიფო პოლიტიკას. დიახ, ქავთან კამილა, თქვენ ახსენეთ, რომ მაგალითად წინა არჩევნებში 2016 წელს საპარლამენტო არჩევნების დროს ძალიან თანაბარი ბრძოლა იყო სახელმწიფო კანდიდატსა და ოპოზიციის კანდიდატს შორის და მე რო თუ არ ვწდები მეორე ტურიც გაიმართა. რატომ იყო მაგალითად ამ ხელსაყრაობა ეხლა სახელმწიფო ხელისუფლების მხრიდან მხარდაჭერილი კანდიდატის და ოპოზიციური კანდიდატის შორის 55-47-ზე? აი რაიმე შეიცვალა არჩევნებიდან არჩევნებამდე, რაიმე იცვლება სასიკეთოდ მაგალითად მარნეულის რეგიონში ისეთი რომ რამაც ამ ხელად სხვაობა მოიტანა ამ არჩევნებზე, თუნდაც 7-8%-ით არის წინ პირველ ადგილზე გავუტონ სალო. ალბათ გავმეორდები და მაინც ეს ნაკადი და ეს ტრადიცია რომ უნდა მხარი დაუჭიროთ სახელმწიფო კანდიდატს, ეს ჯერ კიდე მუშაობს. მეორე აქ არიან დასაქმებულები და ინტერესებს, საკუთარ ინტერესებს იცავენ ადამიანები, რომლებიც არიან სახელმწიფო პარტიის მხარდაჭერები, თან ეს არ არის ახალი სახეები, ეს არის ძველი სახეები, რომლებიც ერთ პარტიიდან მეორე პარტიაში გადადიან და აქ უკვე არის საუბარი ღირებულებებზე, რომ ანუ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ დროდესაც ნაციონალური მოძრაობაში ხარ და მეორე დღეს უცებ ქართულ ოცნებაში აღმოჩნდები, ხო? აქ ღირებულებებზე არ არის საუბარი, აქ პრაქტიკული ინტერესი აქვს ამ კონკრეტულ პიროვნებებს და ამიტომ უკვე ადამიანებს აქვს საშუალება, რომ იფიქრონ იმაზე, რომ ეს ასე არ უნდა იყოს. ახალი თაობის ეთნიკური უმცირესობები მეტად განათლებულები არიან, იმიტომ რომ იყო შექმნილი პროგრამა 4+1+4, როდესაც ინტენსიურად ისწავლება ქართული ენა. და მათ აქვს შესაძლებლობა, რომ მიიღონ განათლება. უფრო ინტეგრირებულები არიან, მარნეული თბილისთან 40 კილომეტრშია, მაგრამ ისეთი დიდი სხვაობა იყო, იმდენად შორს ვიყავით ყოველთვის ცენტრისგან, რომ დღეს მაგალითად ეს გზა ძალიან შემცირდა, ხო? იმიტომ რომ ძალიან ბევრი სტუდენტია იქ, ძალიან ბევრი ქართველი მეგობრები ყავთ, მათ აქვთ ინფორმაცია და შეგვიძლიათ იმსჯელოთ, ხო? შეგვიძლია რაღაცას განვიხილოთ, რაც ადრე არ ხდებოდა, იმიტომ რომ ერთადერთი საინფორმაციო წყარო იყო აზერბაიჯანის ან რუსეთის ტელევიზია და ამიტომ დღეს მაგალითად რუსულ პროპაგანდაზე დავიწყეთ საუბარი, იმიტომ რომ ძალიან სერიოზული პრობლემაა. ეს პროპაგანდა ძალიან დიდი პრობლემა არის და ამ თემას ჩვენ მიუძღვნით ერთხელ გადაცემას, სადაც ვისაუბრეთ ამ პრობლემის შესახებ. ქალბატონ კამილა, ერთი კითხვა მისდევა, თქვენ ამბობთ რომ მაგალითად მიუხედავად იმისა რომ ხელისუფლების მხრიდან მხარდაჭერილმა კანდიდატმა მიიღო 57%, მაგრამ მაინც აქტივობა იყო ძალიან დაბალი. თქვენ აზრით ხომ იყო ეს ერთგვარი პროტესტი იმის რომ მაგალითად თუნდაც მათ არ ესმით ცენტრალური ხელისუფლებიდან მათენაზე მათი გასაჭირი და მათი სატკივარი, რომელიც მაგალითად რეგიონში დგას ძალიან ფართოდ, თუნდაც ის რაც პროპაგანდაც ახსენეთ, ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. დიახ, ჯიჯი, ერთ რაღაცასაც დავამატებთ, თუ შეიძლება, ქავტონ კამილა, რაც ჯიჯიმ კონკრეტულად თქვა, საინტერესოა პოლიტიკურად მნიშვნელოვანი აქტივი არის თუ არა მარნეულის მოსახლეობა უშუალოდ პარტიებისთვის და საინტერესოა გარდა წინა საარჩევნო ციებ-ცხელებისა წელიწადის სხვა პერიოდში მართავენ თუ არა ისინი სამომავლო ამომრჩეველთან თქვათ კონსულტაციებს, ჩამოდიან, საუბრობენ პრობლემებზე ასე შემდეგ და ანუ მუშაობენ თუ არა მომავალი ხმების მოსაპოვებლად.
მოდით მე ისტორიულ მიმოხილვას, ანუ 2016 წლის არჩევნებს დაუბრუნდები და გეტყვით თუ რატომ იყო ასეთი შედეგი, იმიტომ რომ პირველად ისტორიაში ოპოზიციას წარმოადგენდა ეთნიკურად აზერბაიჯანელი კანდიდატი, რომელსაც ნამდვილად სჯეროდათ, მოსახლეობას სჯეროდათ, რომ მას შეუძლია ცვლილებების შეტანა მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს ერთი, იმიტომ რომ ისტორიულად, ანუ ყოველთვის მარნეულიდან კანდიდატები ყოველთვის იყვნენ ნომინალურად, ანუ ისინი არსებობდნენ და ისინი იყვნენ ჩვეულებრივად ხმების შემგროვებელები, ანუ არჩევნების წინ. დღევანდელ არჩევნებზე თუ ვიმსჯელეთ, მაგალითად ქართული ოცნების მაჟორიტარმა დეპუტატმა ჩვენთან ინტერვიუში აღიარა, რომ ძალიან მცირე დროში დაიწყეს მუშაობა ამ მომრჩეველთან და ამდენი ადამიანის გამოყვანა გაუძნელდათ არჩევნებისთვის. ანუ ნამდვილად ოქტომბრის თვეში ჩაატარეს რამოდენიმე შეხვედრა, იმიტომ რომ ჰქონდათ იმედი იმისი, რომ საკუთარ ადმინისტრაციულ რესურსს ჩართავდნენ, იმიტომ რომ ყველა საკრებულოს წევრი, ყველა რწმუნებული არჩევნების დროს იყო საარჩევნო უბნებზე და მაისურებით დადიოდნენ და ეგონათ, რომ ამითი შეძლებენ რაღაც ცვლილებების შეტანას ადამიანების გადაწყვეტილებებში. დღეს, ანუ მოსახლეობა გაიზარდა, მაგრამ არ გაიზარდნენ ადამიანები, რომლებიც დღეს პოლიტიკაში არიან, მე ადგილობრივებს გულისხმობ. ადამიანები გაიზარდნენ და მათ სურთ საკუთარი აზრის გამოთქვა და ძალიან უნდათ, რომ მათაც მოუსმინონ. იმიტომ რომ როდესაც სალომე ზურაბიშვილი ჩამოვიდა მარნეულში, ის გამოვიდა 17 წუთის განმავლობაში იყო გამოსული სცენაზე, მას ჩამოყვანილები იყვნენ ადამიანები, რომ შეავსენ ჩვენი კულტურის სახლი და ისეთი შეგრძნება დაგვრჩა ჩვენ, რომ სალომე ზურაბიშვილი თბილისიდან მარნეულში რომ მიდიოდა, მას უბრალოდ უკარნახეს, რომ აქ არის ქართული ენის შესწავლის პრობლემა, აქ არის განათლების პრობლემა და საკუთარი ენის შენარჩუნება, რატომღაც გადაწყვეტეს, როდესაც დღეს უკვე ეს დღის წესრიგში არ დგას, იმიტომ რომ როდესაც 2000 წლებში დაიწყო ძალიან დიდი რეფორმები ამ კუთხით, უცებ უმცირესობა, ანუ ეთნიკური აზერბაიჯანელები შეშინდნენ, რომ შემთხვევით ხო არ უსურთ მათ, რომ ჩვენი ენა დაგვავიწყდეს, მაგრამ ეს პერიოდიც გავიარეთ, დღეს არავინ არაფერს არავის არ ართმევს, ყველა იმ ენაზე საუბრობს, რომელსაც უნდა და ქართული ენის შესწავლა სჭირდებათ იმისთვის, რომ მათ ქართული კომფორტი და თქვენი თქმით ძალიან როგორც მე მივხვდი, ძალიან ერთგვარი და ერთნაირი პათოსით მოდის კანდიდატები მარნეულში. საინტერესოა, როდესაც ესეთი განწყობაა, თქვენ ახლა მოქალაქეების განწყობას გვეუბნებით, საინტერესოა მეორე ტური არის წინ. საკმაოდ დაძაბული მეორე ტური იქნება. არავინ არ იცის ვინ და როგორ და რანაირად დასრულდება არჩევნები. თქვენი აზრით, მივა თუ არა მარნეულის მოსახლეობა, იქნება თუ არა ისევ პასიური? რამდენად თვლიან ისინი, რომ მათი ხმა არის გადამწყვეტი, მიუხედავად იმისა, რომ პირველ ტურში შეგვიძლია თქვა, რომ ისინი პროტესტის ნიშნად თუ მუკმაყოფილების მიზნით არ მივიდნენ არჩევნებზე და იყვნენ საკმაოდ პასიური. აი, როგორ ფიქრობთ, არის განწყობა ეხა ისეთი, რომ მეორე ტურზე მათი ხმა არის გადამწყვეტი? და საფრთხის შემცველი ხო არ იქნება? თქვენ 2016 წლის მაგალითიც მოიყვანეთ, როდესაც მსგავსი ტიპის დაპირისპირება იყო, ანუ თანაბარი, თითქმის თანაბარი ბრძოლა და აი რას მივიღებთ მეორე ტურში? ზუსტად დღეს არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ გვეშინია, რომ 2016 წელი არ განმეორდეს, იმიტომ რომ სამთავრობო წარმომადგენლები ამბობენ, რომ მზად არიან იმისთვის, რომ უფრო აქტიურად ჩაერთნონ ამ პროცესში და უფრო მეტი ამომრჩეველი მოვიდეს. არ ვიცით რა მეთოდებს გამოიყენებენ, იქნება ისევ ქვების სროლა და სხვა რესურსების გამოყენება, როგორც მაგალითად შარშან ანუ რატომღაც ტრადიციულად აზერბაიჯანელები არიან მიბმულები მეზობელ ქვეყანაზე, აზერბაიჯანზე, რატომღაც ითვლება, რომ ისინი წყვეტენ რა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჯერ ერთი ენობრივი ბარიერი არის ქართულ ჩვენთან სახელმწიფოში მომუშავე საჯარო მოხელეები არ იციან როგორ გვესაუბრონ, იმიტომ რომ ეგონიათ, რომ ჩვენი კულტურა, აქაური რელიგია,
ეს ყველაფერი იმდენად განსხვავებულია, რომ ჩვენ გაგვიგებს აზერბაიჯანი უკეთესად, ვიდრე ისინი, არადა ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ვართ საქართველოს მოქალაქეები და ისინი გვახვევენ ჩვენ, რომ ვართ ჩვენ რატომღაც ანტისახელმწიფოებრივი განწყობა ქვია, მაგასაც თქვენ ამბობთ, ეხა ადამიანები თუ ესე ფიქრობენ, ვინც თქვენთან ხელისუფლებაში არის, ესე ძალიან ცუდი. ხო და ზუსტად ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ დღეს, რომ სახელმწიფოს უნდა ქონდეს რაღაც კონკრეტული მიდგომა ეთნიკურ უმცირესობებისადმი. როდესაც ეს მიდგომა არ არსებობს, მაშინ კი ვიღაცას უნდა მიაბარო და მაგრამ რატო გვაბარებენ არ გვესმის. მაგალითად წელს არჩევნების წინ ჩამოვიდა სოკარის პრეზიდენტი და ისევ ქონდათ აი ესე ვთქვა უხუცესებთან ჩვენი ადგილობრივ აღსაკალებთან შეხვედრა, რა თქმა უნდა იყო მთელი ქართული ოცნების ადგილობრივი ელიტა და ჩვენ ისევ საზოგადოებაში გაჩნდა ისევ კითხვა, იმიტომ რომ 2016 წელს, როდესაც მოხდა ეს მოვლენები, ისინი ჩამოიყვანეს და ყველა არჩევნების წინ როგორც აღმოჩნდა სოკარის პრეზიდენტი სტუმრობდა. მაგრამ ახლა დღეს უკვე არის საუბარი იმაზე, რომ სოკარმა ვერ იმუშავა, ანუ სოკარმა აღმოჩნდა, რომ სოკარის ავტორიტეტი არც ისეთი ძლიერია უკვე დღეს, იმიტომ რომ შედეგები ის არის, რომ ძალიან ბევრ უბანზე არის, ანუ თალომეტურული შულა წაა. ძალიან დიდი მადლობა, ქაოტონო კამილა, კამილა მამედოვა, ჟურნალისტი იყო ჩვენი მეორე ტური. შვიდობიან, მეორე ტურს არ შევთავარია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარნეულიდან და ჩვენი მოსახლეობის, მარნეულელი მოსახლეობის განწყობების შესახებ.